ადამიანის უფლებების დაცვა და კანონის უზენაესობის დამკვიდრება მხოლოდ დამოუკიდებელი სასამართლოს პირობებშია შესაძლებელი. რეფორმების მიუხედავად, ქართული სასამართლო სისტემა არ არის დამოუკიდებელი შიდა და გარე გავლენებისგან. მოსამართლეთა გავლენიანმა ჯგუფმა ხელისუფლების ხელშეწყობით შექმნა სისტემა, სადაც უვადოდ უკვე დაინიშნა არაერთი მოსამართლე, რომელთა პროფესიონალიზმსა და კეთილსინდისიერებაზე საზოგადოებაში მნიშვნელოვანი კითხვები არსებობს. ამ მოსამართლეთა უვადოდ გამწესება ვერ მოხდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, პარლამენტის მიერ დანიშნული არამოსამართლე წევრების მხარდაჭერის გარეშე. თუ იბრძვი დამოუკიდებელი სასამართლოსთვის, შემოუერთდი კამპანიას „მინდა ვენდო სასამართლოს". კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის მოითხოვს ხელისუფლებამ აიღოს პასუხისმგებლობა სასამართლო სისტემაში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე. შეიცვალოს კანონმდებლობა და სასამართლო სისტემა გაიწმინდოს კლანური მმართველობისგან. გამოძიებული იქნას მართლმსაჯულების სისტემასთან დაკავშირებული ყველა შესაძლო დანაშაული.